აქამდეც გვისაუბრია ფორთოხლის წვენის გაყიდვაზე და ნუ მაშინ უფრო საუბრობდით იმაზე, როგორი იქნებოდა საშუალო მთლიანი დანახარჯი, საშუალო ცვალებადი დანახარჯი, ზღურული დანახარჯი, ასე შემდეგ. ახლა მოდი უფრო ზოგადი ბაზრის კონტექსტში განვიხილოთ რა ხდება. ესე იგი, ეს არის ფორთოხლის წვენის ბაზარი და აქეთ იყოს მოდი ფასი როგორც ყოველთვის და ნუ კაი დავწერ ესე იგი ფასი ლიტრზე, 1 ლიტრზე და აქ იყოს დავწერ ასე 1 ლარი არის ეს არის 50 თეთრი და აქ გვაქვს 0 და ქვემოთ გვექნება რაოდენობა და ნუ ამაში იგულისხმება, მოდი მივაწერ ამასაც, მილიონი ლიტრი ვთქვათ კვირაში და ნუ აქ იქნება 1 2 3 4 5 და 6. ახლა შევხედოთ მოდი როგორ გამოიყურება მიწოდების გრაფიკი. ეს იქნება მიწოდების გრაფიკი. და ანუ არ დაგვაიწყდეს მთლიან ბაზარზე არის ახლა საუბარი და არა ერთ კონკრეტულ დაწესებულებაზე, რომელიც ამას ყიდის. და როგორც ჩანს დასაწყისში სადღაც 20 თეთრისკენ უნდა ღირდეს ფორთოხლის წვენი 1 ლიტრი, რომ ვინმე მაინც აწარმოოს. და ნუ რა თქმა უნდა, რაც უფრო ძვირი ღირს, მით უფრო მეტი მწარმოებელი იქნება. ფორთოხლის წვენს მით უფრო მეტი გაყიდის, მაგრამ თან ღირებულება იმიტომ იზრდება, ნუ ისედაც ვიცით ეს ყველაფერი, რომ რაც უფრო მეტ წარმოებასთან გაქვს საქმე, მით უფრო ამ შემთხვევაში შორიდან შეიძლება მოგიწიოს, რომ რესურსი და მასალა მოიტანო იმისთვის, რომ ფორთოხლის წვენი გაყიდო, შეიძლება დაგჭირდეს მეტი მუშახელი და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ მოკლედ ეს არის მიწოდების გრაფიკი ფორთოხლის წვენის ბაზრის და მოდი მივაწერ კიდეც ფრჩხილებში ასევე, რომ ეს არის MC მრუდი. და MC რა არის? Marginal cost, ანუ ზღრული ხარჯი. და ახლა მიწოდების მრუდი ეს არის, მოთხოვნის მრუდი იქნება რაღაც ასეთი. ოღონდ ცოტა ამას კიდევ არ აღვშავს, ისეთ წერტილას მინდა გავატარო, რომ ესე იგი ეს არის მოთხოვნა, რომ წონასწორული მდგომარეობა იყოს სიმარტივისთვის და კომფორტისთვის 50 თეთრთან. და ოღონდ ანუ ახლა ამაში რას გულისხმობ? მაინც ცოტა ჩამდახრა დამჭირდა, მაგრამ ნუ არ აღვშავს. ამაში რას გულისხმობ, რომ ამ შემთხვევაში, ანუ ამ მდგომარეობაში გვაქვს ეკონომიკური მოგება 0 სტოლი. რაც არ ნიშნავს იმას, რომ სინამდვილეში ფულს არ აკეთებს ის ადამიანი, ვინც ოპერირებს ამ ადგილას და ვინც ყიდის ფორთოხლის წვენს. ანუ სააღრიცხვო მოგება არ არის 0, მართლა ფულს აკეთებს, მაგრამ ეკონომიკური მოგება არის 0, რაც ნიშნავს, რომ ალტერნატიული დანახარჯის გათვალისწინებით ნეიტრალურ მდგომარეობაში ხარ. ანუ გინდ სხვა რამეს აკეთებდე და გინდ ამას, უპირატესი არც ერთი არ არის ერთმანეთთან. ასე რომ ამას თუ აკეთებ ალტერნატიული დანახარჯის გათვალისწინებით, მაშინ ეკონომიკური მოგება გაქვს 0. ანუ რეალურად თუ თქვათ ეკონომიკური მოგება არის 0, მაშინ ეს არის მდგომარეობა, როცა ხალხი ნეიტრალური არის იმის მიმართ, შევიდნენ ბაზარზე ან პირიქით გამოვიდნენ თუ არა ბაზრიდან, ხო? ან მანდ უკვე სხვა ტიპის პრეფერენციები შემოდის. თუ ეკონომიკური მოგება დადებითი იქნება, მაშინ ადამიანს უღირს რომ დაიწყოს ბიზნესი, იმიტომ რომ ნუ ეკონომიკური მოგება დადებითი იქნება. თუ პირიქით უარყოფითია, მაშინ უკვე ხარ ბაზარზე, ან ნუ თუ არ ხარ არც შეხვალ, მაგრამ თუ უკვე ხარ ბაზარზე, მაშინ ამოწურავ იმ ყველაფერს რა რესურსიც უკვე გაქვს ჩადებული, ახალ კონტრაქტებს აღარ დადებ და შემდეგ დაიწყებ ბაზრიდან გამოსვლას, იმიტომ რომ ეკონომიკური მოგება გაქვს უარყოფითი. კარგი, ახლა წარმოვიდგინოთ ესეთი სცენარი, რომ თქვათ რაღაც სტატია დაიწერა, რომ რატომღაც ფორთოხალი არ არის კარგი შენთვის. Ну, ნიშნობა არ აქვს მიზეზს, რატომ უბრალოდ რატომღაც დაიწერა ეგეთ სტატია და ხალხი ენდობა ამ სტატიას რაღაც დონეზე ვიღაცები. მაინც რა მოხდება? Ну, მოხდება ის, რომ დაეცემა მოთხოვნა, ხო? ანუ მოთხოვნის დონე იქნება სხვა, ცოტა წესიერად გავატარებ. რაღაც ახალი წონასწორული მდგომარეობა გვექნება, ანუ აქამდე თუ გქონდა წონასწორული მდგომარეობა 50 თეთრი და სადღაც 3 და რაღაც მილიონი ლიტრი კვირაში გაყიდული, ახლა გვექნება აი ეს, ხო? ანუ რაღაც ახალი მდგომარეობა 2 და 3 მილიონს შორის და სადღაც 40 თეთრისკენ დაახლოებით. პირობითად იყოს ეს 40 თეთრი, ხო? ახლა რა თქმა უნდა, ისინი ვინც წარმოებლები არიან, განაგრძობენ მიწოდებას, ანუ თუ დაუკვირდებით, თუ გავიხსენებთ წინა ვიდეოებს, სანამ ანუ იმ რაოდენობამდე უღირთ ამ ადამიანებს, რომ აწარმოონ, რა რაოდენობამდეც ზღრული ხარჯი ნაკლები არის ან მაქსიმუმ ტოლია ზღრული სარგებლის, ხო? ასე რომ უნდა აწარმოონ, მაგრამ ეგ ყველაფერი არის მოკლე ვადაში რეალურად. და რატომ? იმიტომ რომ ამ მოკლე ვადაში რაღაც რესურსი უკვე გაქვს ჩადებული, რაღაც შრომითი კონტრაქტები გაქვს, ასე შემდეგ
და ლოგიკურია რომ განაგრძო და წყალში არ ჩაყარო ყველაფერი სანამ არ მოიწურება, მაგრამ გრძელ ვადაში ვართ ამ 50 თეთრიან ნიშნულს ქვემოთ და ამ დროს 50 თეთრიანი ნიშნული არის სადაც ეკონომიკური მოგებაა ნეიტრალური. ანუ ესე იგი 40 თეთრისთვის ვართ 40 თეთრის შემთხვევაში ვართ უარყოფით ეკონომიკურ მოგებაზე. რაც იმას ნიშნავს რომ არა ლოგიკური რომ განაგრძონ ბიზნესში ყოფნა ამ ადამიანებმა, ვიღაცებმა, რა თქმა უნდა, ყველასთვის არ იქნება ასე. და შესაბამისად, ნელ-ნელა რაც მათი ჩადებული რესურსი და მათი შრომითი კონტრაქტები და ასე შემდეგ მოკლევადიანი რაღაცები, რაც ეგრევე არ შეიძლება რომ გააჩერო. რაც ნელ-ნელა რაც ეგენი ამოიწურება, ხალხი გავა ბიზნესიდან, რაც ნიშნავს რომ წარმოებული რაოდენობა და გაყიდული რაოდენობა შემცირდება. და ეს რას გვეუბნება? ეს გვეუბნება იმას რომ ზოგადად ბაზარზე რა მოხდება, დაიკლებს პორტოფოლის წვენის რაოდენობა და მოიმატებს ფასი. ანუ ნელ-ნელა წავალთ ახალი წონასწორული მდგომარეობისკენ და ბოლოს მივალთ კიდეც, აი აქ, მე ამით ამ ფერით აღნიშნავ. და ახლა აი ეს იქნება ახალი წონასწორული მდგომარეობა. ანუ ისევ მივედით 50 თეთრზე, ეკონომიკური მოგება სადაც არის ნეიტრალური. და ნუ ხალხი აღარ გავა ბიზნესიდან ამის შემდეგ, იმიტომ რომ ისევ დასტაბილურდება ყველაფერი. ოღონდ, ანუ გავითვალისწინეთ, რომ ეს არის გრძელი ვადა, ანუ გრძელ ვადაში არის საუბარი ამ პროცესზე. მოკლე ვადაში კი ვთქვით რა ხდება. ახლა დავუშვათ პირიქით. თქვათ, დაიწერა სტატია, სადაც გეუბნებიან, რომ პორტოხალი არის ძალიან კარგი. თუ იღებ პორტოხალს დიდ ხანს იცხოვრებ, შეგიძლია ფრენა ისწავლო ასე შემდეგ. და მაშინ თქვათ ხალხს მოუნდა რომ უფრო მასობრივად შეიძინოს პორტოხლის წვენი. ნუ რა მოხდება? პირიქით, ამ შემთხვევაში მოთხოვნის მრუდი წავა ზემოთ, ან მარჯვნივ, როგორც კიდე შეხედეთ. და მოდი ცოტა კიდე უფრო ზემოთ გავაკეთებ, რომ უკეთ გამოჩნდეს კონტრასტი. და გვექნება ისევ ახალი წონასწორული მდგომარეობა, ხო, ანუ ახალი წონასწორული რაოდენობა იქნება და ახალი წონასწორული ფასი იქნება. და ახლა ეს ახალი წონასწორული ფასი არის 50-ს ზემოთ, ანუ ეკონომიკური მოგება სადაც 0-ია, მაგის ზემოთ არის. და შესაბამისად მეტ ადამიანს ენდომება, ანუ გაჩნდება ინიციატივა რომ შევიდეს ბაზარზე, ანუ მეტად გადაიხრებიან პორტოხლის წვენის წარმოება გაყიდვისკენ. და შებრუნებული პროცესი გამოდის აქ, სადაც რაოდენობა წარმოებული და გაყიდული პორტოხლის წვენის მოიმატებს, ეს რომ სხვა ფერს წავიღებ და ფასი დაეცემა. შესაბამისად ისევ წავალთ ახალ წონასწორულ მდგომარეობამდე, სადაც საბოლოოდ ანუ 50 თეთრზე დავალთ, ანუ ისევ გრძელ ვადაში არის საუბარი ამაზე და ეკონომიკური მოგება როგორც კი გახდება ისევ ნეიტრალური, ნული. ისევ დავსტაბილურდებით, ანუ სტაბილურ მდგომარეობაში ვიქნებით და უფრო მეტი ინიციატივა აღარ იქნება იმის რომ კიდევ შემოვიდეს ბაზარზე ვინმე. რა თქმა უნდა ეს ძალიან გასაშუალოებული საუბარი არის ხო ინდივიდუალურ შემთხვევებზე, არა აქ ლაპარაკი, მაგრამ ძირითადი სურათი ბაზარზე ასეთი იქნება. ესე იგი, რას ხედავთ ახლა აქ, რომ როცა მოკლე ვადაზე ვფიქრობთ, მაშინ გვაინტერესებს მოთხოვნის მრუდი სად იკვეთება მოკლევადიან ან მოკლევადაში მიწოდების მრუდთან. მაგრამ გრძელ ვადაზე როცა ვფიქრობთ, რეალურად გვაინტერესებს აი ამ ჰორიზონტალურ ხაზთან, ანუ ფასსაც აღნიშნავს პრაქტიკულად, ამასთან სად იკვეთება მოთხოვნის მრუდი, ხო? და ამას სხვანაირად შეგვიძლია დაუძახოთ კიდეც გრძელ ვადიანი მიწოდების მრუდი. იმიტომ რომ დაუფიქრდეთ, იდეა მართლა ეგ არის, ხო? ანუ ეს ხაზი გვეუბნება სად არის ეკონომიკური მოგება ნეიტრალური და გრძელ ვადაში ნებისმიერი ანუ ნებისმიერ მდგომარეობაში წარმოება შეესაბამება საბოლოოდ იმას, თუ სად იქნება ნეიტრალური მდგომარეობა, ანუ სად რა მდგომარეობაში აღარ ენდომება არავის გასვლა ბიზნესიდან და აღარ იქნება ბევრი ინიციატივა ბიზნესში ან ბაზარზე შესვლის, ხო? ანუ როგორც განვიხილეთ ეს ორი შემთხვევა, შეიძლება მოკლე ვადაში რაღაც შეიცვალოს, მაგრამ შემდეგ ეს ამოიწურება ის რესურსი, რაც ჩადებული იყო მაგალითად თუ შემცირდა მოთხოვნა და ისევ დაუბრუნდებით ნეიტრალურ მდგომარეობას, ან პირიქით თუ გაიზარდა მოთხოვნა, მაშინ მეტი ადამიანი ან მეტი ფირმა შემოვა და საბოლოოდ გაიზრდება რაოდენობა, დაეცემა ფასი და ისევ მივალთ იმ ხაზზე, რომელიც შეესაბამება გრძელ ვადიან მიწოდებას.